დღეს რეცეპტი არ გვექნება მართალია, მაგრამ შემოგთავაზებთ, რაზეც ჩემი ცოლის დაქალებიდან. ჯეი ამას როგორ იტყვი ინგლისურად? ყრდელი ჩემი თან აისკიდა. Salad with herbs and cherry tomatoes. წაბლის მე იქით. Chestnut with the zipper. ჯეი ისე ყრდელი როგორ გინდა რომ ეხა ინგლისურად თქვა. Not კრდელი. ინგლისურად პროჭი როგორ არის? დაეგდე. Sit your ass down. ნეტა სად მიიფლაშებდი ლოუთენია ჰა? Where the fuck are you going this morning? ბოდიშს გიხდით ცენზურისთვის, მაგრამ ამ სერიალს სხვანაირად ვერ გადავთარგმნიდით. ჯეი ეხა მინდა რომ შემდეგი ვიდეო გაჩვენო, რომელიც ლუნამ ასე გადათარგმნა. I am sorry, I have to go. I have an emergency situation. ლუნამ ძალიან კარგად გაართვა თარგმანს თავი, თუმცა მეორე ვერსიაც გვაქვს. Sorry, I have to go, something urgent came up. ბაცრავად, თქვენ ვინ შემოგიშვათ აქ? Who let you in? ჩემმა თავმა. Myself. და ესეც ჩემი საყვარელი პერსონაჟის ფრაზა. რა ვერ გაიგე, კაცი ხარ თუ კამეჩი? What the fuck is wrong with you? Are you a man or a buffalo? რკინის მაქსიმე ბოზი მიშველე. Maxime, this whore. Help me. მივუსწრო ცოცხალს ადექი. We gotta hurry. Stand the fuck up. ჯეი ახლა თენგოს ჯერიც მოვიდა. რომელი მომესიყვარულეით უკანა რიგებიდანა? Who's love bombing me from behind? ხო და გაჯმეინებული ხარ დიდუბის ფილიალიდანა. Get the hell out of Didube branch. თუ გინდათ ისწავლოთ ინგლისური ენა საშინაო დავალებების გარეშე. და რა თქმა უნდა სახალისო მეთოდებით. გელოდებით GLC Hub-ში. ნუგო, let's go.